ბათუმი ეგვიპტის ცნობილ საკურორტო ქალაქ შარმ-ელ შეიხს დაუმეგობრდა. ურთიერთანამშრომლობის მემორანდუმს ოფიციალურ შეხვედრაზე ბათუმის მერმა გიორგი, ერმაკოვმა და სამხრეთ სინას გუბერნატორმა ხალედ, ფოდა, სიდიკმა მოაწერა ხელი. დღესვე მხარეებმა სამომავლო გეგმებზე და საერთო პროგრამებზე ისაუბრეს. ხელოვნება, გარემოს დაცვა, განათლება, სპორტი, ჯანდაცვა და ტურიზმი. ეს ის სფეროებია, რომლებზეც ქალაქების პირველი პირები საერთო და გაცვლითი პროგრამების განხორციელებას გეგმავენ. ეგვიპტის ხუთკაციანი დელეგაცია ბათუმს 15 აგვისტოს დატოვებს. მათი მხრიდან ინტერესი ძალიან დიდია. ჩვენთვის ძალიან საინტერესო საკითხებზე ვისაუბრეთ. ეს შეეხებოდა ძირითადად ტურიზმის განვითარებას. ტურიზმის განვითარებას თავისთავად ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება მოყვება. ძალიან საინტერესოა მათი გამოცდილება ჩვენთვის. ეს იქნება პირველ რიგში კულტურული გაცვლითი სფერო, ეს იქნება ტურიზმის განვითარება. საუბარი იყო თუ დააკვირდით, ვთქვათ, პერსპექტივაში ჩარტერული რეისებიდან უკვე რეისების დანიშნვაზე, სანუ საჰაერო მიმოსვლაზე, პირდაპირ საჰაერო მიმოსვლაზე. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ბათუმში ვიმყოფები. ჩემთვის მოულოდნელი იყო ყველაფერი აქაც ვიხილე. ტურისტული ინფრასტრუქტურა, პლაჟები, მინდა რომ შერმელ შეიხსა და ბათუმს შორის თანამშრომლობა გააქტიურდეს. საინტერესო იქნებოდა კულტურული ურთიერთობების დამყარებაც. სიამოვნებით მივიწევთ ქართულ ფოლკლორულ ჯგუფებს ეგვიპტეში და პირიქით.